საქართველოს მოლდოვა და უკრაინანატოს ევროპის გარაშე ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი მოკავშირის სტატუსს ვერ მიიღებენ. რადიო თავისუფლების ინფორმაციით ამერიკის კონგრესის ორივე პალატა მერცულობნად, თუმცა გარკვეული ცვლილებებით მიიღო კანონპროექტი უკრაინის მხარდამჭერი აქტი 2014, რომელშიც საქართველოს იყო ნახსენები ამერიკელი კონგრესმენების მიერ მიღებული კანონპროექტი რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებას, ასევე უკრაინისათვის სამხედრო ტექნიკის მიწოდებას, ენერგეტიკული უსაფრთხოების გაძლიერებისა და სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისათვის ფინანსურ დახმარებას ითვალისწინებს.